ზვიად ხანჯალიაშვილი თელავი საქართველოს 2006 წლის ფალავანი ქართულ ჭიდაობაში წითელი ჩოხი ჩვენგან მარცხნივ ლურჯი ჩოხი საქართველოს ჩემპიონატის პრიზიორი ქართულ ჭიდაობაში ონისე ბუღაძე საჩხერე საშტა ბრიგადა არბიტრი აბესალომ ციკლაური თანამსაჯები დარიელ ცინცაძე გია ბერუაშვილი რავო გიერთებს საჯები დაფერტი დაადაჯი იჯმუჯნები იჯმუჯნები ცი ვარ კაცო ცხელა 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 აბებრე წმინდა გამარჯვება მოიპოვა ზვიად ხანჯალიაშვილმა თელავი